პროკურატურის განცხადებას უკვე გამოეხმაურა მეგის ქარდავა, მისი ადვოკატი აცხადებს, რომ ვიდეომასალაში ასახული ფაქტების ორგანიზების ბრალდება აბსურდულია. მალხაზ ველიჯანაშვილის განმარტებით პროკურატურამ ქარდავას ბრალი გუშინ სხვა ეპიზოდის მიხედვით წარუდგინა და აღნიშნულ კადრებზე ბრალდება არის წარდგენილი. მისი თქმით დანაშაული არის წამების ორგანიზება და სქესობრივი კავშირის ორგანიზება. გუშინ ქარდავასთვის წარდგენილი ბრალდება კი სხვა ეპიზოდს ეხება.